და ჩვენი გადაცემის ბოლო სპეციფიური სტუმარი, რადგან სულ სხვა თემებთან დაკავშირებით გვსტუმრობს ხოლმე როგორც წესი გივით არგამაძე, თუმცა მანამდე კარგი ამბავი ამ კუთხით, ანუ ვირუსთან წინააღმდეგობის ფრონტზე არის კარგი სიახლეები და მოდი აღვნიშნოთ ეს, რომ ხალხში ოპტიმიზმი უფრო მეტად გავაღვივოთ დამსახურებული. დიდი ბრიტანეთი პირველი ქვეყანა გახდება, სადაც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას უკვე პრაქტიკულად გამოიყენებენ. ქვეყანაში კომპანიების Pfizer-ის და BioNTech-ის ვაქცინამ ლიცენზია მიიღო, მათ თავდაპირველად რისკის ჯგუფის წარმომადგენლებისთვის გამოიყენებენ. ვაქცინის პირველი დოზები რამდენიმე დღეში გახდება ხელმისაწვდომი, ანუ დაიწყებენ უკვე ვაქცინაცია. სულ ქვეყანამ საწყის ეტაპზე 40 მილიონი დოზა შეიძინა, რომელიც 20 მილიონი ადამიანის ვაქცინაციისთვის იქნება საკმარისი. Pfizer-ის პრეპარატმა 95%-იანი ეფექტურობა აჩვენა. მსოფლიოში ის პირველი ვაქცინაა, რომელმაც ლიცენზია ყველაზე სწრაფად 10 თვეში მიიღო. რა თქმა უნდა, ეს ამბები ჩვენთვის ძალიან საიმედოა, რადგან დასავლური ტექნოლოგიური მიღწევების შედეგები საბედნიეროდ იმის გამო, რომ ჩვენ, ესე ვთქვათ, დასავლეთში ინტეგრირებული სახელმწიფო ვართ და მათი ყურადღებით სარგებლობთ, დიდი ალბათობით ჩვენთან უფრო სწრაფად მოაღწევს და ამის იმედი გვაქვს. თუმცა მანამდე ვებრძვით ვირუსს და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, გვაქვს უკვე არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო მაგალითი. ვირუსთან 60 მოგებული ომი ვირუსთან, ასე დავასათაუროთ ბოლო ნაწილი ჩვენი გადაცემის, 75% დაზიანებული ფილტვი და 24 დღიანი წინააღმდეგობის დღიური. გივი თარგამაძის გადარჩენის ისტორია მინდა მოგიყვეთ, პროფესორ მეკიერა თავად გივი მოგიყვეს. პირველ რიგში გივის მინდა მივულოცო მდგომარეობიდან გამოსვლა. მე რო ვნახე სურათების თქვენი ისტორიაც, შოკირებული ვიყავი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძიმე დღეები გამოგივლია და მოსალოცად გაქვთ საქმე. რა სეტყვით იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება ახლა არიან თქვენს მდგომარეობაში ან შეიძლება აღმოჩნდნენ? მოგესალმებით, დიდი მადლობა. მადლობა მინდა მოახსენო ყველას, ვინც მთელი აი 25-იანი პერიოდის განმავლობაში მითანაგრძნობდა, გულშემატკივრობდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩემთვის შეიძლება მე არ ვეყავი ინფორმაციაში, რომ თქვა პასუხი გამიცამ ყველაფერზე ამ პერიოდულობით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მაძლიერებდა სრულიად ბუნებრივად, ვინაიდან ვიყავი მართლა ჩართული აი ეს სამკვიდრო სასიცოცხლო ბრძოლაში და პირველ რიგში ვეთქვი სწორედ ამას. ყველას, ვინც თქვა შეიძლება წააწყდეს სწორედ ესეთ უკვე ფილტვის მიმართულებით დამძიმებულ ფორმას ამ დაავადების, არ დაიბნეს და ჩაერთოს ბრძოლაში სასწრაფოდ და უნდა იბრძოლოს ძალიან მედგრად, უნდა მიყვეს ექიმების ყველა არჩევას, მათ ყველა რეკომენდაციას, უნდა შეასრულოს ყველა პროცედურა და უნდა იყოს ძალიან ძლიერი ამ საქმეში, ვინაიდან მინდა გითხრათ, რომ მე სამწუხაროდ მაგ გამოცდილება ასევე CO2-ს ვიყავი გაგუდული თავის დროზე და იქ საერთოდ არ მქონდა არანაირი მხარდაჭერა, ჩემით გამოვედი რაღაცნაირად, მაშინაც ბევრს გავუკვირი და ჩემი დაბრუნება ასე ვთქვათ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აქ აი ეს ის თუ იყო რაღაცნაირი უფრო ესეთი ცივი ფორმა, ასე ვთქვათ, გაგუდვის და სიკვდილთან ბრძოლის, ეს არის ძალიან აქტიური, ძალიან ესეთი მრგვინავი შეიძლება ითქვას და ფიზიკურად განიცდი ამ ბრძოლას და ხვდები თქვა სად შენაგებს, სად შეიძლება უნდა ასე თქვა გააქტიურდე იმისათვის, რომ ეს ბრძოლა არ წაგო. ბრძოლაში უნდა იყოს მუდმივად თავიდან ბოლომდე, სანამ არ გამოხვალ. მინდა გიორგი თქვა, რომ ერთი ცოტა საყვედურივითაც როდესაც Facebook-ზე გამოთავსე ეს ყველაფერი მითხეს, რომ ხა თქვა აი ქიმიასაც იკეთებენ ზოგიერთ, თავს არ იწონებენ, მე რა კარგად ჩაიარა. მე რა თქმა უნდა ამის გამო კი არ გამომდა ეს ყველაფერი, იმიტომ გამომდა, რომ ეს ამოუცნობი, ეს არის ასე ვთქვა ტერიტორია ჯერჯერობით და კი აი ბევრისთვის ძალიან საინტერესო კი არისო, უბრალოდ არამედ აი სიფთხილის თვალით წავიკითხეთ ეს ყველაფერი, ვინ რა მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს და მე მინდა მაინც გთხოვოთ, აი თანმიმდევრულად გითხრათ რა ეტაპები გაიარეთ და თქვენმა პირადმა ძალის ხმევამ რა როლი ითამაშა ამ პროცესში, იმიტომ რომ ექიმები უკვე სისტემურად ყოველას ერთნაირად კურნალობენ. კი, ნუ მე მქონდა ასე პირველი ფაზა, პირველი სადაც ვიყავი სახლში, თუმცა საკმაოდ ძიმედ მიმდინარეობდა ისიც, 8 დღე მქონდა მუდმივად 40 სიცხე,
შეიძლება დღის სხვადასხვა პერიოდებში, მაგრამ 40-მდე ადიოდა მაინც, ჩამოდიოდა თქვა წამლების მიღების შემდეგ 38-მდე და შემდეგ ძალიან სწრაფად ნახევარსაათში ისე 40-ისკენ იძრებოდა. მაგრამ ნუ ეს იყო ფაზა, როდესაც მე ვიყავი სახლში. შემდეგ მე გავიკეთე ანალიზი, მე რო დღეს სისხლის საერთო ანალიზი და დიდი მერი, და ეს დიდი მერი არის მაჩვენებელი სწორედ რომელიც ფილტვის მდგომარეობას უფრო კაფიოდ განსაზღვრავს და იქ გამოჩნდა რომ მე უკვე ასე ვთქვათ გადავდივარ იმ ფაზაში, როდესაც პნევმონია თითქოს უკვე გარდაუვალია და ამიტომ საავადმყოფოში უნდა დავწვე. Ну, აღიარებ რომ მე დავუშვი ერთ შეცდომა ერთი დღე, ვინაიდან იმ დღეს იყო ადგილი გორში, იყო ჰოსპიტალში, თბილისშიც იყო ერთი ადგილი, მაგრამ აი ფეხბურთის მატჩის გამო არ დავწექი საავადმყოფოში, შევცდი მართლა ძალიან ძიმეთ, მინდა გითხრათ. ეჭვი მაქვს რომ იმ ფეხბურთის მატჩის შედეგსაც მაინც ადამიანს არ გაუმართლებია თქვენთვის? მაინც დიახ, დიახ. და მოკლედ ერთი დღის დაგვიანებით მე დიჟიდან შეხმიანეთ გილიზან ვიყავი აბსოლუტურად მზად დასაწოლად, მაგრამ სამაგიეროდ მეორე დღეს აღმოჩნდა რომ არანაირი ადგილი არსად კატეგორიულად აღარ არსებობს და დღე გავატარე ესე, ანუ მაჩვენებელი მქონდა დასაწოლი, თუმცა ფიზიკურად არ გნობდი ჯერ თავს ესე ძიმეთ, აი საღამოს მახსოვს კიდევაც აივანზე ჩავატარე ცუნთქვითი ვარჯიშები, ვიარე მესი ამონა შემოვედი, არ ვიყავი ესე ძიმეთ ჯერ. დამირეკა ოჯახის ექიმმა, ხალბატონმა ნინომ 112-დან და ნუ ის შეშფოთ, მაინც თქვა რომ ვინაიდან დედიმერის მაჩვენებელი ესეთია, ეს მაინც გარდაუვალი გახდება ჰოსპიტალიზაცია, ამიტომ თქვა რომ უკვე გამოაგზავნა სასწრაფო დახმარების მანქანა, რომ ისინი იქნებიან ჩემთან და პარალელურად ის გააგრძელებს მცდელობას, რომ მოიძიოს რაიმე ადგილი. ორი ხალბატონი მოვიდა სასწრაფოთი და აი მათ უფრო შეამჩნიეს, რომ უკვე დამეწყო მე ჰიპოქსია პრინციპში. მე ჯერ ის იმდენად ვერ უზნობდი. ქოშინი ალბათ უფრო მეტად, ხო? ერთ სუნთქვის გაძნელება და ქოშინი. სამ სუნთქვის უკმარისობა. უკმარისობა. და და აიქ მოხდა ესე ჩემი ბევრი გადარჩენების მანძილზე რაღაცა ჯადოსნობის ელემენტი არის ხოლმე, იმიტომ რომ მართლა უცბად დარეკე 312-დან და თქოს რომ აი ამ წამს გაიხსნა ახალი კოვიდ ცენტრი და აი მიმართე ეხლავე გავარდით იქით. და ნუ მართლა ძალიან სწრაფად წავედით, მესამე პაციენტი ვიყავი. მაგრამ აი გზად უკვე ხო ლიუთში ჯერ, შემდეგ უკვე სასწრაფოში მანქანაში ხიმე მომიტყვეს, რომ საერთოდ ნუ ვალაპარაკობ, იმიტომ რომ ყველა სიტყვის ამოღებაზე შავდები უკვე ბოლომდეო და იქ ეს მდუმარეთ მივედით, ანუ რაც ვიძახი, პრინციპში ის ცენტრი ვარ გახსნილიყო. მე დაახლოებით 15 წუთში სახლის პირობებში გული წამევიდოდა და ნუ პრინციპში სასწრაფო იქ ნამდვილად ვერაფერსაც ვერ მიშველი და იმიტომ რომ არანაირი საშუალება რაღაც დამატებითი. ანუ ამ შემთხვევაში ამ ოპერატიულ რეაგირებას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. შეიძლება ისე უცაბედა დამძიმდეს მდგომარეობა რომ ადგილის აღმოჩენა. ნუ აი ხო გეუბნებით 15 წუთში პრაქტიკულად ალბათ რა მოხდა იქ საავადმყოფოში და რა ეტაპები გაიარეთ აი მკურნალობის მოკლედ რომ მივედი, აი ზუსტად ვახსოვს, დამხვდა ეს ადამიანი, რომელსაც მართლა ძალიან პატივს, მაგრამ მხოლოდ აი ამ კონკრეტ თლიანობაში რასაც მეუყურე იქ, რასაც აკეთებს, ლევან ბესელია, ექიმი, ნამდვილი აი პროფესიონალი ექიმი, რომელიც აკვდება ყველა თავის პაციენტს და აი ბოლომდე იბრძვის მისი სიცოცხლისთვის, პირდაპირ მითხრა, ძალიან სწრაფად ხდებოდა ყველაფერი, რომ გეხვეწები, გამომყევი ბოლომდე, დამიჯერე ყველაფერი და გადაგარჩენ დედაზგებიცები, ოღონდ გამომყევი. მე ვთქვი რომ ყველაფერი გავაკეთებ, რაც მეტყვის, ძალიან სწრაფად კომპიუტერული ტომოგრამა გადამიღეს, მითხრეს, რომ ძალიან ცუდია, მაგრამ ну гешиня რაღაცას მოკლედ დაგეხმარებით, აი ეს იყო სადაც დაფიქსირდა რომ 75-დან 80%-ამდე მქონდა დაზიანება და სატურაციაც, ანუ ეს თქვის სისტემაც დაირღვა იქამდე რომ 70-ს ქვემოთ ჩამოვიდა, მე როგორ ზუსტად ვეღარ დაფიქსირებდი და სასწრაფოდ დამიწყეს პროცედურა ეს CPAP-ი, ანუ ეს ინტენსიური ჟანგბადზე დაჯდომა, შემდეგ მოცელზე წოლა, ფილტრების გამოსათავისუფლება და გივი მთელი ამ პროცედურების მიმდინარეობის დროს თქვენ გონებაზე იყავით, ამას ყველაფერს გრძნობდით და იცით როგორ ვიყავი აცნობიერებით. პირველი ალბათ 3-4 დღე ღამე ესე არ მახსოვს განცალკევით, აი ადგილებად მახსოვს რაღაცა, სადღაც მახსოვს რომ მე 4 დღე ღამის ბოლოსკენ
ცოტა გამიფიქსირდა ზოგადად სადო არ რა ხდება როგორ კეთდება ყველაფერი ამის ახმა დავიწყე მეოთხე დღეღამის ბოლოს კენ უფრო და თქვენი როლი ინდივიდუალურად როგორ იყო ასე რა ქვია ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ უთხრათ მაყურებელს ფსიქოლოგიურ განწყობას რამდენად აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა მთელ სამ პროცესში ექიმების ცდილობასთან ერთად აი ძალიან ეს თვითონ ექიმებმაც მითხრეს ეს უკვე შემდგომშიც რომ შენ რო ესე არ გამოყოლდი გავიჭირდებოდა ამიტომ უსვამ ამას ხალხს რომ მე აი სადღაც გულის წასვლის მომარეობის წინ შევძელი რომ დავაფიქსირე რომ აი ხო თუ არა უყვანე თავხელში და არ კონცენტრირდი მომერევა რა უბრალოდ მართლა გეუბნები ძალზე გძნობდი კიდევაც აი ამ თქვა ბრძოლას რომ როდის გაწევა ის და როდის ცდილობ შენ რომ უკან დაახევინო აი ესე და ამიტომ მაქსიმალურად დავიყვანე თავხელში პროცედურები არ ძალიან ძიმე მინდა გითხრათ ამ პირველ რიგში სიპაპი არის პროცედურა რომელიც შველის ეგ შველის პირველ რიგში ანუ ეს არის ნიღაბი ჟანგბადის რომელიც უნდა გეკეთოთ სრულიად ჰერმეტულად, რა ეს ხაირი არ უნდა იპარებოდეს არსაიდან. მთლიანად თხვირიდან ტრაქეაში მოხდეს და ამიტომ ვინაიდან ეს არ არის ადეკვატური ნიღბები ესე რომ ვთქვა, ხო ეს სხვა დანიშნულების ნიღბია, მაგრამ ну რაც არის ეგ არის და მე უწევთ უკვე იმის გამოყენება, რაც აუ და მოფიქრება ვთქვათ როგორ მოგარგონეს უფრო ინტერესი. რა შეიძლება ჭიდროთ იყოს, რაც რა თქმა უნდა უფრო მტკივნეული არის. განსაკუთრებით გრძელვადიანი პროცედურის გათვალის. კი. ფაქტობრივად აი ცხვირის ჩატეხვის შეგრძნება აქვს და იმას უკვე აი ჩატეხილზე გიხოვენ ამ ბოლომდე მოჭიმული ელასტიური ბინტით და ვინაიდან გრძელდება ეს და ძალიან მაღალი წნევით გაწვდიან ჟანგვაც. ну მანდაც მნიშვნელოვანია რომ უცებ შეეგუა ჰარმონიზაცია გააკეთო სუნთქვის და სუნთქვის ტემპი დაიჭირო რომ არ გაიგუდო და მიყვე ესე და ვინაიდან აი 6 საათამდე გრძელდება ხო აი ბოლო 2 საათი განსაკუთრებით ეს ტკივილი ამ ცხვირიდან იმდენად კატასტროფულ იმას იძენს მასშტაბს რომ მართლა აი ყველანაირად უნდა დაიწყნარო თავი, მიხვდე რომ მაინც უნდა გაატანო ეს 6 საათი ბოლომდე არ მოიგლიჯო და არ შეუშალო ხელი. ესევეა დაახლოებით მუცელზე წოლაზე, ხო იქაც დაახლოებით 6 საათია და ბოლოსკენ უკვე ზურგი, კისერი, ეს ყველაფერი იმდენად ყვირის, მაგრამ უნდა გაძლო, უნდა და ეს მონაცვლეობს თან და რა თქმა უნდა გაგიჟებს რაღაც დაერათ რომ აი ძლივს ამას მორჩი და ეხა ეს პროცედურა ეწყება. მე იმას ძლივს მორჩი, ვერი ისევე ეწყება. მე ეს პარა საჭიროა ექშველის, სხვა ვერაფერი ვერ გიშველის, აი სიპაპის ამ ყველაზე საშიდელი პროცედურის გამეორებების შემდეგ შენ თვითონ ხვდები რომ გაგიშალა უფრო ფილტვი და მორჩილად ისევ აკეთებ თავიდან რა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ოპტიმიზმი უკვე გიძლიერებს და უფრო მეტი შემართები დაგრძელებ ბრძოლას გადარჩენის შენ თვითონ კი და მიყვები ამიტომ მე შენ და მე რაც მიშოვალია ეს სიპაპი როცა უკვე აგიწევს სატურაციას იქავდე რომ თქვა სადღაც 97 დაიჭირო 96 შენ თვითონ აი მე უკვე არის შენი ინიციატივა ეს ბუშტები რომლებიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხა შეიძლება ბუშტი მოეჩვენოს ვიღაცა საზაცელოდ მაგრამ ნუ ფიზიკურად რო გასაგები იყოს რაზეა ლაპარაკი რომ შენ ძალი დაწვევი ასე ვთქვა ტუმბავ ჰაერს და ამით შილი შენ ფილტს მაქსიმალურად და შესაბამისად ეს ფილტვი მეტი ხალია გაშლილი და უფრო ძლიერდება ამიტომ მე არ დავიზარე მართლა აი ეხაც ვაკეთებ კიდე ახო 12 დღეა 200-200 ბუშტს ვერავდი დღეში და ეხაც ვერავ და ნუ ამასაც გრძნობ მე პირდაპირ რომ აი ეს ქშველი ძალიან და ბევრად უფრო გიძლიერებს აი თქვენი მონათხრობიდან გივი რაც კიდევ ერთხელ გავიგეთ და აი სანამ გადაცემა უნდა დავამთავროთ უბრალოდ დრო გვეწურება რას ურჩევდით ყველაზე მეტად ადამიანებს რომლებიც თქვენს მსგავსად გარკვეულ რისკის ჯგუფში არიან ნუ თქვენ შენ შემთხვევაში ხა წონა რომელიც სხვაც ამის დასახელებას არავინ მოგთხოვთ მაგრამ მაინც ეს რისკის ჯგუფში აშკარად ხართ რას ურჩევდით ამ ადამიანებს რომ იმედიანად იყონ რომ ეს არის იმ ტიპის ბრძოლის ხაზი რომელზეც მისი პოზიცია ინდივიდუალურად ძალიან მნიშვნელოვანია რა იქნებოდა თქვენი მთავარი რჩევები პირველი დროზე გაიკეთონ ანალიზი მათ შორის დედიმერი რომ განსაზღვრონ არის თუ არა ესე მერვე მეცხრე დღე არის
Ანუ ასე ვთქვათ, გზა გასაყარი, აქედან ან გამოდიხარ COVID-დან, ან გადაზიხარ უკვე პნევმონიაზე. ამიტომ ამ დღეებში ანალიზი მნიშვნელოვანია და გაითვალისწინოთ უფრო ადრე, იმიტომ რომ ანალიზის გაკეთება ძალიან გართულებულია. მოსწრების თვალსაზრისით შეიძლება რამდენიმე დღე არ მოვიდნენ, შეიძლება არ მიიყვანონ, ამიტომ ეს გაითვალისწინეთ, რომ ამ დღისთვის მოახერხოთ ანალიზის გაკეთება. შემდეგ უკვე თუ დედიმერის მაჩვენებელი გაჩვენებთ, რომ უნდა დაწვეთ, დაიკავეთ თადარიგი და უნდა ეცადოთ, სამწუხაროდ შეიძლება არ გამოჩნდეს ერთი დღე, ორი დღე, მაგრამ უნდა ეცადოთ, რომ მოხდეთ კლინიკაში აუცილებლად ექიმებს უნდა დაუჯეროთ ყველაფერი და უნდა ჩართული იყოთ ბრძოლაში თავად თავიდან ბოლომდე. საბოლოო ჯამში ექიმების დახმარებით და მე კიდე ერთხელ ლევან ბესელიას და მთელი მგადასარევი ჯგუფის უკიდურესად მადლობელი ვარ 19-20 წლის ბავშვების ძალიან კარგი ხალხის. მაგრამ ნუ შენს ხარ ერთ-ერთი მთავარი, იმიტომ რომ შენო თუ ვერ გიშველიან ასე თქვა და ბრძოლა არის აუცილებელი. დიდი მადლობა გივი. კიდევ ერთხელ გილოცავთ გამოჯანმრთელებას და რა თქმა უნდა, ყველა იმ ადამიანს, ვინც შეიძლება ასეთ მდგომარეობაში მოხდება, გვინდა უსურვოთ, რომ გამძლეობა უსურვოთ პირველ რიგში და გამოჯანმრთელება. მადლობა, გემშვიდობები.